მოგესალმებით პატრიცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია 5-ნახევარია და ვიწყებთ ტელეკომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ. ეს ავტორო გადაცემა, მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანანა ნიკოლაიშვილი ვიქნები თქვენთან ერთად 50 წუთის მანძილზე. დღევანდელი გადაცემის თემა არის სასკოლო სახელმძღვანელოების კონკურსი და ასევე ვიმსჯელებთ ძირითადად ორთემიანი იქნება ისევ ჩვენი გადაცემა და ვიმსჯელებთ ბატონი მინისტრის შხენკელის მიერ განცხადებაზე, გაკეთებულ განცხადებაზე ერთიანი ეროვნული გამოცდების ცვლილების ფორმებზე და ასევე გადაცემის დასაწყისში გავაკეთებ ძალიან მოკლე განცხადებას სკოლების გახსნა და COVID პანდემია რა ხდება, რა მდგომარეობა გვაქვს. გადაცემის დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან ისევ დისტანციურად ქალბატონი რუსუდან ქანთარია, ფიზიკის მრავალი სასკოლო სახელმძღვანელოს ავტორი, ფიზიკოსი და ბატონი დიმიტრი გოშხეთელიანი, მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორი. ესე იგი რა მდგომარეობა არის კვირიდან კვირამდე ამ გახსნილ სკოლებში. პრაქტიკულად ისევ იმალება და თუ რაღაცას მიაკვლევენ ჟურნალისტები, ერთი ფაქტია მხოლოდ დაფიქსირებული და საჯაროდ გამოტანილი, დანარჩენი თბილისში, ქუთაისი და რუსთავის სასკოლო განათლების სისტემაში რა ხდება, კვლავ არ ვიცით და მხოლოდ აი ახლა, როდესაც მოვდიოდი გადაცემაში, მაშინ გახდა ცნობილი, რომ ქვეყნის მასშტაბით სრულ დისტანციურ სწავლებაზე იმყოფება 17 სკოლა და 155 ცალკეული კლასი. სკოლის ადმინისტრაციას მოსწავლეებს ინფიცირების შემთხვევები ინფიცირების შემთხვევებმა იკლო. აი ასეთია სიტყვიერი, ასე ვთქვათ, დათქმა. ხოლო 0.1% ადმინისტრაციის, სკოლის ადმინისტრაციისა და სკოლის მასწავლებლები არიან ინფიცირებულები, ხოლო 0.1% მოსწავლეებს დაუდასტურდათ ეს COVID ინფექცია. მაგრამ რიცხვებში რატო არ ამბობთ, რატო დაიწყეთ ეს პროცენტები, რომ უფრო პატარა რიცხვებს აჩვენებს, მაგრამ მე აქვე განუმარტავ, რომ 600,000 მოსწავლის 600,000 მოსწავლის ეს საკმაოდ არის და 91,000-ზე მეტი მასწავლებელი საჯარო და კერძო სკოლის ერთად. მხოლოდ აი ამან კი გამაოგნა და ცოტა არ იყოს გამაბრაზა მასწავლებლებზე და ჩემს კოლეგებზე, რომ მხოლოდ 69 მასწავლებელმა მიმართა თხოვნით ქვეყნის მასშტაბით სკოლის ადმინისტრაციას და დარჩა დისტანციურ სწავლების ფორმატში. ესენი არიან რისკ ჯგუფში მყოფი ადამიანები, რა 69 მასწავლებლის მეტი არ არის რისკ ჯგუფში? ასეთი ჯანმრთელები ხართ ყველა, მაგრამ ეს იმის ბრალია, რომ სამინისტრომ დაუშვა, მაგრამ დირექტორები აკეთებენ ზეწოლას და იქ სხვადასხვა რაღაცა ინტერპრეტაციას უკეთებენ და მე არაერთმა რისკ ჯგუფში მყოფმა მასწავლებელმა დამირეკა და მითხრა, რომ აი რომ მძიმე დაავადებულია, მძიმე დიაგნოზებით არიან, მაგრამ აი რომ დავრჩეთ სახლში, დირექტორი ხელფას არ გამოგვიწერს, ვინ ეკითხება დირექტორს, სამინისტრომ თქვა, რომ ჩვეულებრივად ხელფასი გამოგეწერებათ. კარგი, როდესაც ამაში დავარწმუნეთ, მერე ესე იგი ზოგიერთი დირექცია ამბობს, რომ თანდათანობით ამ მასწავლებლებს ჩაანაცვლებენ და მოიყვანენ სხვას. აი რატო უმატებთ თქვენ ასეთ მავნებლურ ინტერპრეტაციას, რატო აძლევთ მინისტრის ბრძანების, ამას სამართლებრივ ენაზე საბოტაჟი ქვია ხალხო, რომელსაც არაფერს არ ამბობს მინისტრი ამ და გვარს, სათქვა ან ვინმე შეეშინდებოდა, მაშინ დაწერდა ხალხი ვინც არის რისკ ჯგუფში და ვერ გამოვლენ COVID პანდემიის დროს, ჩვენ ჩავანაცვლებთ მათ და გავათავისუფლებთ სამსახურებიდან. მაშინ ასეთ რაღაცას იტყოდა და დაწერდა კიდევაც. ასეთი რამ არ არის და აი ასე გმირულად ეწირებიან და ვინ იცის უკვე რამდენი რისკ ჯგუფში მყოფი მასწავლებელი დაინფიცირდა. არ ვიცი, ეს არის
მე არ ვიცი ესეთი მონური მორჩილება და ის რომ სახელმწიფო გაძლევს ასე ვთქვათ შანსს და იმასაც ვერ იყენებ ამას რა დავარქვა მე არ ვიცი და ეხლა რაც შეეხება ეს მონაცემები 0.1% და 0.1% ეს პროცენტებიც არის გაყალბებული იმიტომ რომ არ სახელდება სკოლები კონკრეტულად არ სახელდება კლასები და ისა მაგრამ აკეთებენ ერთგვარ პატაკს რომ საგიგიენური პირობები დაცულია სკოლებში მონიტორინგი მიმდინარეობს კი ბატონო მიმდინარეობს თვითონ მინისტრის მოადგილე სამინისტროს ხელმძღვანელი მუშაკები განყოფილების გამგეები დეპარტამენტის დირექტორები მოადგილეები სამმართველოს უფროსები და ასე შემდეგ ყველანი გასულები არიან და 120 სკოლა იქნა შემოწმებული. თუმცა ესეც არ არის შთამბეჭდავი რიცხვი. უფრო მეტ სკოლაში უნდა მიბრძანებულიყო სამინისტროს თანამშრომლები და რესურს ცენტრის ხელმძღვანელები ყოველდღე ამოწმებენო. წერტილოვანი დახურვები მიმდინარეობს კლასების და 17 სკოლა სრულიად ასე ვთქვათ დახურული და ასეთი მდგომარეობა მე რა მაინტერესებს იცით 15 მარტიდან სწავლა იწყება უნივერსიტეტებში უნივერსიტეტებისა და პროფების გახსნა როგორც იყო დაანონსებული ისევე მიმდინარეობს 15 მარტიდან უმეტესობა უმაღლეს სასწავლებლებში 2020-21 სასწავლო წლის გაზაფხულის სემესტრში სწავლება წარიმართება შერეული ასე ვთქვათ ჰიბრიდული ფორმატით კერძოდ ფაკულტეტ ეძლევათ შესაძლებლობა პრაქტიკული, ლაბორატორიული და კლინიკური სწავლება განახორციელონ არადისტანციურ რეჟიმში, ხოლო დანარჩენი, ესე იგი, ლექციები და ის ჩაუტარდებათ დისტანციურ რეჟიმში. ეს გაიხსნება ასევე ბიბლიოთეკები, სამკითხველო დარბაზები, კომპიუტერული რესურს ცენტრები, სასწავლო პროცესის თეორიული კომპონენტები, როგორც ვთქვით, დისტანციურ რეჟიმში გაგრძელდება. ეპიდემიური ვითარების შესაბამისად ფაკულტეტები კვლავ იმსჯელებენ სასწავლო პროცესის ფორმატის შესახებ. გადაწყვეტილება მიღებულია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ტექნიკურ უნივერსიტეტში, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში, კავკასიის უნივერსიტეტში ცოტა თავისებურად არის, სწავლობენ პირდაპირ მეთოდით, ონლაინ ლექციები არ ჩატარდება და ვინც არ ივლის ლექციებზე, ისინი გადააბარებენ შემდეგ გამოცდებს ჩააბარებენ. კინოსა და თეატრის უნივერსიტეტში ჰიბრიდული იქნება ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სახელმწიფო საზღვაო აკადემია ბათუმში, ხელოვნების უნივერსიტეტი ბათუმში, ესე იგი პრაქტიკული ლაბორატორიული სამუშაოები ჩატარდება პირდაპირ სწავლების გზით, ხოლო ლექციები და სხვა ჩატარდება დისტანციურად. გადაწყვეტილება ჯერჯერობით არ არის მიღებული თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში და თავისუფალ უნივერსიტეტში. და სამინისტროს ცნობით სტუდენტებს შორის გამოკითხვა ჩაატარეს და უმრავლესობას დისტანციურ სწავლებაზე დარჩენა ამჯობინა უმრავლესობა. უნივერსიტეტების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ შეუძლებელია ათასობით სტუდენტის პირობებში ყველა რეკომენდაციის ზედმიწევნით დაცვა და შესრულება. და აი მე რა მაინტერესებს იცი სკოლებში რატომაა ასე წარმატებით ეს შესაძლებელი თუ უნივერსიტეტებში არ არის ეს შესაძლებელი აი აქედან ჩანს რომ ყველაფერი არის ძალიან ცუდად და ყველაფერი არის გაყალბებული ეხლა სტუდენტზე უფრო ჩამოყალიბებულ შეგნებულ ადამიანზე უფრო ზრდასრულ სტუდენტზე უფრო ბავშვი დაიცავს, როდესაც ვიცით რომ ბავშვები საერთოდ არ იცავენ ამ დისტანციას. ეხლა სწავლა დაიწყო, ყველა ქვეყანა საუბრობს დისტანციური სწავლებით მიყენებულ ზარალზე, ხარვეზებზე და საუბრობენ ისინი რომ ბიუჯეტიდან უნდა გამოიყოს ძალიან სოლიდური თანხები მარტო დაწყებითი კლასებზე, მაგალითად ინგლისში 1.7 მილიარდი ფუტი სტერლინგი უნდა გამოიყოს და ასევე ჩატარდება
გაიზარდა დიაგნოსტიკური წერები, აქ კი გავიდნენ დაიწყო სკოლები, არის 30 წუთიანი მეცადინეობები და პირდაპირ სწავლების მეთოდით და არავითარი რომ მიტყვიან არაფერი ჩურჩულის დონეზეც კი არის ხმა, რომ წელიწადი თითქმის სკოლები დაკეტილი იყო და რაიმე დამატებითი მეცადინეობები რომ ჩაუტარდეს ამ ბავშვებს და აღდგენა რომ მოხდეს არაფერი და ეხლა 30 წუთიან გაკვეთილებს რო უტარებთ მე ჩვენ საქართველოს მთავრობას მიმართავ აქ მარტო სამინისტრო უძლურია იმიტომ რომ აქ ჭირდება სოლიდური თანხების გამოყოფა მიმართავ მთავრობას საქართველოს მიმართავ საქართველოს პარლამენტს არ უნდა მოიფიქროთ რომ ამ დროის განაცდური დროის ანაზღაურებას დაჭირდება შემდეგ თანხები ეს 15 წუთი რო აკლდება თითოეულ გაკვეთილს ეხლა რაც გახდა ჩვენთვის ცნობილი 161 სკოლაში დაინფიცირდნენ ბავშვები დაინფიცირდა დარაჯი დაინფიცირდნენ მასწავლებლები და 4 მარტს სკოლაში იყო 3000-ზე მეტი მოსწავლეა 30 მოსწავლე და 20 მასწავლებელი ან თქვენ რას დაბრძანდებით ბატონებო და ანის 30 მოსწავლე ვინ იყო როდესაც არც დეზინფექცია არაფერი არ იყო გაკეთებული და იქ გამოუშვით სკოლები ეხლა და ამავე დროს არ წერია ეს ჟურნალისტებმა მოიპოვა ინფორმაცია და გაახმაურეს 161 სკოლაში რამდენი მოსწავლე დაინფიცირდა ეს რატომ არ წერია და ზუგდიდში 2 მოსწავლე დაინფიცირდა ნუ მუნიციპალიტეტებში იწერება შიდა ქართლში სრულად დისტანციურ სწავლებაზე კიდევ ერთი სკოლა დაუბრუნდა კასპის მუნიციპალიტეტის სოფელ მიქელწყაროს საჯარო სკოლა კასპში კიდევ 3 სკოლაა გადასული დისტანციურ სწავლებაზე კასპში 4 სკოლა კი შერეული მოდელით სწავლობს გორის მუნიციპალიტეტის სკოლებშიც კორონავირუსით დაავადებების შემთხვევები მატულობს სოფელ ქვანხვრელის საჯარო სკოლაში ერთი პედაგოგი დაინფიცირდა ხოლო გორის მესამე მეშვიდე და მეცხრე ქალაქის საჯარო სკოლებში მოსწავლეებს შორის გავრცელებულია ესე იგი ეს კორონავირუსი რატომ არ იწერება ასე რა ხდება თბილისში ქუთაისში რუსთავში უკვე ვამბობთ მე რამდენად და რატომ დურს ეხლა მე მინდა კიდევ ერთხელ მივმართო მშობლებს რომ დაანებეთ ბავშვების გაშვება სკოლაში თავი თუ კი გაიგებთ იქ სადაც თქვენ სკოლებში მოხდება დაინფიცირება ნუ ერდობით ამ წერტილოვან ასე ვთქვათ კლასების დახურვას იმიტომ რომ ის დაინფიცირებული ბავშვი თუ მასწავლებელი მოძრაობდა მთელ სკოლაში დერეფნებში შედიოდა ტუალეტში და ასე შემდეგ კიდევ თუ ის მორიგი უბედურება თუ ბუფეტების ამუშავება უნდა და ისიც თუ ამუშავებულიო შედიოდნენ ბიბლიოთეკაში და ასე შემდეგ საერთო ფართებში სახელმძღვანელოების ჩვენ გადავიდეთ ახლა სახელმძღვანელოების ასე ვთქვათ გრიფირების და კონკურსის მიმდინარეობაზე სახელმძღვანელოების გრიფირების პროცესი დაიწყო გადაწყვეტილება 18 ივნისამდე უნდა გამოცხადდეს რეცენზირების პირველი ეტაპი მაისში ხოლო მეორე ეტაპი კი ივნისის დასაწყისში დასრულდება სახელმძღვანელოებისათვის გრიფის მინიჭების შესახებ გადაწყვეტილება 2021 წლის როგორც თქვით 18 ივნისამდე უნდა იქნას მიღებული მშობლებსა და მასწავლებლებს მომავალი სასკოლო წიგნი მაკეტების ნახვა უკვე შეუძლიათ პორტალი ჩაირთო. პორტალზე შეუძლიათ. სახელმძღვანელოების საჯარო განხილვის პროცესი 4 მარტს დაიწყო და 18 მარტამდე გაგრძელდება. ეს არის სრულიად არაგონივრული დრო, სრულიად არასაკმარისი დრო და ეს არის ყველაფერი ფორმალობა, ღონისძიებისთვის. პროცესის დასრულების შემდეგ სამინისტრო დაწყებითი საფეხურის ზოგიერთი საგნის საბაზო საფეხურის მე-7 მერვე კლასების და მე-9 კლასის სასკოლო სახელმძღვანელოების მაკეტებიდან არჩეულ საუკეთესო ვარიანტებს გრიფს მიანიჭებს და მომავალ სასწავლო წლიდან სკოლებში შეიტანს. და იმ შემთხვევაში თუ საგანში 3-ზე მეტი გრიფირებული სახელმძღვანელო გაივლის რეცენზირების ეტაპს, სკოლა არჩევანს რეიტინგის პირველი სამეულიდან გააკეთებს. აი ქალბატონო რუსუდან თქვენ ხაზზე ბრძანდებით, ხო? მოგესალმებით ქალბატონო რუსუდან. მოგესალმებით თქვენ და თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა. აი როგორც მოისმინეთ თქვენ დაიწყო ეს მშობელთა ასე ვთქვათ და საზოგადოების დაინტერესებული ფენების მიერ შეუძლიათ შევიდნენ პორტალზე და ნახონ წიგნები. რაც ცვლილებებია სასკოლო სახელმძღვანელოების გრიფირების პროცესში
და მე ვიცი რომ თქვენ წარადგინეთ სახელმძღვანელო და თუ შეიძლება ამ ორ კითხვას უპასუხეთ ერთდროულად და რა გარანტია გაქვთ რომ წელს გაუშვებენ თქვენს წიგს გასულ წელს რაღაც ხელოვნურად დაბლოკეს გრიფი მოგენიჭათ უმაღლესი ქულებიც გქონდათ მაგრამ სკოლებში ასე ვთქვათ ანუ სამინისტრომ არ შეისყიდა გარანტია ჩვენ არავითარი გარანტია არ აქვს იმისი რომ დაუშვათ ეხლა შეისყიდის სახელმწიფო ჩვენ წიგს თუნდაც უმაღლესი ქულა მიიღოს იმიტომ რომ აქ გარდა იმის ქულისა იანგარიშება რამდენ პროცენტ თანხას დააკლებს გამომცემელი ან თანხას აქვს მნიშვნელობა აი ამ პროცესში ასევე და ამიტომ მე არ ვიცი როგორ იქნება ჩვენ გავაპროტესტეთ ეს თხოვეთ განცხადებებით რომ ეს მანკიერი წესი ამოღებულიყო მაგრამ არ ყურად არ იღეს და იგივე ყველაფერი მე მგონი პრაქტიკულად იგივე დარჩა როგორიც იყო შარშან წინ და ასე შემდეგ მაგრამ მე უფრო მეტად მაწუხებს ერთი საკითხი რომელიც აუცილებლად უნდა ბატონო რუსუდან სანამ მიტყვით ერთი წამით რა უნდა ვთქვა აუცილებლად შესავალ სიტყვაში არ მithქვამს და ახლა უნდა ვთქვა და ძალიან გთხოვთ ყველა იყოს ყურადღებით და თუ შეიძლება გაავრცელეთ ეს ინფორმაცია მე მიმართავ ჩვენს ტელემაყურებლებსა და რადიო მსმენელებს. როდესაც შხენკელი მინისტრად დამტკიცებისას რამდენიმე დღის წინ იყო მისული მინისტრად რომ დაემტკიცებინათ იმისათვის იყო მისული მთავრობა პარლამენტში ჯერ კიდევ კანდიდატის მინისტრის კანდიდატის რანგში მას უთქვამს ასე ვთქვათ დამტკიცებისას კითხვებს რომ აძლევდნენ დეპუტატები და სასკოლო სახელმძღვანელოებთან დაკავშირებით და ჩხენკელმა ბრძანა პარლამენტში გამოსვლისას რომ უცხოური სახელმძღვანელოები ითარგმნება ყველა საგანში და ქართველი ავტორები წიგნებს აღარ დაწერენ აი მაგრამ ეს ასე ვთქვათ არ გაპიარებულა არ მიუქცევიათ ყურადღება ჟურნალისტებს რატომ ეს არის ხალხო მთავარი საკითხი ეს არის სახელმწიფობრიობაზე დარტყმა ეს არის დამოუკიდებლობასა და თავისუფლებაზე დარტყმა და ეს არის სრულად და საბოლოოდ ამდენი წლებია ხომ ანგრევენ ათეული წლებია ეს ხელისუფლება თუ სხვა ხელისუფლებები განათლებისა და მეცნიერების სისტემას ეხლა არის საბოლოოდ წერტილი რომ დაუსვათ ყველაფერს სასკოლო სახელმძღვანელოები ქართველი ავტორების მიერ აღარ დაიწერება თარგმნიან თითქმის ყველა საგანში უცხოურიდან და აი ეს იქნება მე მინდა ეს გავრცელდეს პირველ რიგში თვით გამომცემლებს შორის წიგნის ავტორებს შორის მეცნიერთა ფენას შორის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტებს და წამყვან უნივერსიტეტების კოლექტივებში სრულიად გეთანხმებით სრულიად ქალბატონო მანანა ჩვენ თუ ვართ დამოუკიდებელი სახელმწიფო ჩვენ ხო უნდა გაგვაჩნდეს იმისი ამბიცია რომ ჩვენ საკუთარი სახელმძღვანელოები გქონდეს კი ბატონო ითარგმნოთ რაც მეტი ითარგმნება ეს იყოს დამხმარე სახელმძღვანელო ნათარგმნი და აი ჩვენ 1995 წელს შეიქმნა პირველი ფიზიკის სახელმძღვანელო ქართველი ავტორების მიერ 96 წელს უკვე მათემატიკაში ინტელექტში მოხდა ეს ყველაფერი აი დიდი ოცნება რომელიც ჩვენ წინამორბედ მასწავლებლებს მეთოდისტებს ჰქონდათ ნელ-ნელა ხელის შეეწყო ამას გამოვიდა ახალი სახელმძღვანელოები დაიწერა და განვითარდა იცით ისეთი განსხვავებაა აი ამ 96-2000 წლების სახელმძღვანელოებს და დღევანდელ სახელმძღვანელოებს შორის რომ ძალიან დიდი ახალი ავტორებიც კი რომლებიც მიწყებენ ახალი სახელმძღვანელოების წერას უკვე სულ სხვანაირად წერენ ბევრად უკეთესად იმიტომ რომ ჩვენ ყველამ დიდი გამოცდილება მივიღეთ ეხლა ამას ყველაფერს ანგლევენ ერთი ხელის მოსმით ყველაფერს
ასე არ შეიძლება, არ ვიცი რა ხდება. აი ეხლა მე ვკითხულობდი აი ამ სოციალურ ქსელებში ისეთი საშინელი გამოხმაურებები მოყვა ამ რობოტიზაციას, რომ რობოტები უნდა შეიქმნას. რობოტები შექმნით კლას გარეშე, მაგრამ ასწავლეთ ფიზიკა, ასწავლოთ ქიმია, ის ციგნებს უარყოფენ ეხლა, იცით უკვე ციგნი რესურსი აღარ არის. საითკენ მივეკანებით, რისკენ მივდივართ ხალხო, სად არის სამოქალაქო საზოგადოება, რატო დუმს არ აინტერესებს მის შვილებს რაც უკეთებენ, სად არიან მასწავლებლები, რომლებსაც მინიმუმ ხელფასუხდიან და ძინავს, დარბიან მხოლოდ ტრენინგებზე, ისიც საქმეა, ვინ ატრენინგებს ამ მასწავლებლებს, რამდენად კვალიფიციური ხალხი ატრენინგებს მათ. ეხლა რაღაც ახალი, ეს ცალკე თემაა კიდე კომპლექსური დავალებები შემოიღეს. აი რეალი კითხვებით, ერთი კითხვა ასე, მეორე კითხვა ისე. არ ვიცი, საწყალი მასწავლებელი და საწყალი ბავშვი დღეს საშინელ მდგომარეობაშია. ძიების გზებში არის სამინისტრო, კი ბატონო, მაგრამ ეს ყველაფერი ხავერდოვანი გადასვლა უნდა იყოს. როგორ შეიძლება რომ შენ საგანი არასწავლო ფუნდამენტურად ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია და ისე შეაქმნევინო რობოტი, მან თუ არ იცის ნიუტონის კანონები, ის როგორ გამოიყენებს ამ ნიუტონის კანონებს? ალბათ მეთანხმებით ხომ ძალიან დიდი ბოდიში ამ ემოციური გამოსვლისთვის, მაგრამ სხვა გზას არ გიტოვებენ, სხვა გზას აღარ რჩება სხვა გზა. რა თქმა უნდა გეთანხმებით, ჩვენ ამ რობოტიზაციაზე მე პირადად მქონდა რამდენიმე კვირის წინ გადაცემა და ალბათ კიდევ დაუთმობთ და არ ვიცი, აუცილებლად დაუკავშირდები ბატონ ბერიკას, მაგრამ ბატონ ბერიკას რასაც ავალებენ, სოფლიო მიდის ქალბატონო რუსუდან. ესე იგი, ეს მილიარდელები ამბობენ, წინა გადაცემაში მქონდა ზუსტად ეს საკითხი, რომ საკლასო ოთახიო, ეს არის ძველი გადმონაშთიო. ანუ დისტანციური სწავლება უნდათ, თავიანთი ბიზნესების განვითარება უნდათ, რაც შეიძლება მეტი კომპიუტერის და გაყიდვა უნდათ. და სად არის ამ დროს სოფლიო პედაგოგიური საზოგადოება? სად არის საერთოდ ხალხი და მე ვლაპარაკობ უკვე ჩვენი პლანეტის მთლიანად ყველა სახელმწიფოს მოსახლეობაზე. და ეხლა ეს ახალი სკოლის მოდელი, რომელზეც მილიონები დაიხარჯა და მილიონები უნდა დაიხარჯოს, არ დებენ დოკუმენტს. გესმით რაშია საქმე? და საერთოდ უნდა მიაბრძანო ეს ხელისუფლება, ჩაბღაუჭებულები რო არიან ზოგ-ზოგი ერთები, მე არ მივეკუთვნები არც ერთ პარტიას, მე ვარ დამოუკიდებელი ექსპერტი, მე არც ნაცი ვყოფილ ვარ არასდროს და არც კოცი და არც შევალ კიდე არც ერთ პარტიაში. ისედაც თუ რამე ჭირდებათ, თვითონ ისედაც მიკავშირდებიან და რაღაცა. მე კონსულტაციას გავუწევ ყველას, მაგრამ ეს არ ნიშნავს არც პატარა, რომელიმე პატარა პარტიის, არც დიდის, არც პოზიციის, არც ოპოზიციის წევრი. არ მყოფილ ვარ და არც ვიქნები. მაგრამ პოლიტიკურ იმაში გადადის ეს საკითხებში, მაგრამ ეს ხელისუფლება უნდა დაითხოვო მარტო იმიტომ, რომ ასე უჭერს მხარს დისტანციურ სწავლებას და სამუდამოდ დატოვონ ეს ბავშვები და სტუდენტები დისტანციაზე და ასე უჭერს მხარს ამ რობოტიზაციას. ეხლა ქალბატონო რუსუდან რა მინდა გკითხოთ, იცით, როგორ გინდათ თქვენ? რამდენიმე უკვე 2 ათეული წელია წერთ სასკოლო წიგნებს და ხართ სულ გამარჯვებული და იყავით კარგი მასწავლებელი და მაგათი სქემის გადამკიდე მოგიწიათ სკოლის დატოვება. ეხლა როგორ გინდათ განვითარდეს თქვენ სახელმძღვანელოების წერისა და გრიფირების კონკურსის ასე ვთქვათ საკითხები? აი ამ ქვეყანაში როგორ გინდათ განვითარდეს, თუ შეიძლება თქვენი შეხედულება გითხარით? აი მოკლედ მოგახსენებთ, რომ ჯერ პირველ რიგში სახელმძღვანელოს წიგნს უნდა დაედოს ფასი, პირდაპირ გაგებით არ ვამბობ, რომ მოსწავლემ სახელმძღვანელოდან ისწავლოს და არა
ამოგლეჯილი მასწავლებლის მიერ შერჩეული. ახლა მასწავლებელს მიეცა ძალიან დიდი თავისუფლება, მას შეუძლია საერთოდ არ გამოიყენოს სახელმძღვანელო, იმიტომ რომ როგორც ამბობენ ესენი, სახელმძღვანელო, ანუ წიგნი არ არის უკვე რესურსი და თქვენ მოგეხსენებათ, მე ფიზიკაზე შემიძლია გითხრათ, ვინ შეიყვანეს სკოლაში ფიზიკის მასწავლებლებად. ვინ არიან რომლებსაც მეთოდიკით არც უსწავლიათ, მხოლოდ აი ეს უნარების გამოცდა აქვს ჩაბარებული, ეკონომისტები, ბანკირები, მებაშეები ასწავლიან ფიზიკას. აი წარმოიდგინეთ, ისინი თვითონ სწავლობენ ახლა და წარმოიდგინეთ ახლა თქვენ როგორ დავალებებს შეურჩევენ, როგორ წაიყვანენ სწავლებას ასეთი ხალხი. მინისტრის მოადგილემ ბრძანა, რომ ჩვენ 5 წელი ძალიან გაგვიჭირდება. ეს ნიშნავს იმას, რომ ალბათ ფიქრობენ, რომ 5 წლის განმავლობაში ეს ხალხი, მე კონკრეტულად დავუშვათ ფიზიკაზე ვლაპარაკობ, ისწავლიან ფიზიკას და მერე ჩამოყალიბდებიან მასწავლებლებად. უნივერსიტეტებს დაამთავრებენ 300 კრედიტიანი პროგრამები და ისა, ეს ქონდა მხედველობაში. დიახ, გააგრძელეთ. არავის აქ უშუალოდ ჩვენ წიგნებზე ლაპარაკი. აქ არის წიგნის უარყოფაზე ლაპარაკი, რომელიც უპირველესად განათლებას აძლევს მოსწავლეს. აი ამ წიგნის შერჩევის წესში კი ჯერ კიდევ მარგველაშვილის დროს შემოიტანეს თანხასთან დაკავშირებული პროცესები. ესე იგი, ვინ რამდენად აძლევს სახელმწიფოს თავის შრომას, ვინც დაბალ თასს ეუბნება, ის იმადგენს. აი ჩვენ მოვითხოვეთ ამისი გაუქმება, მაგრამ ეს არ გააუქმეს. თავარი უბედურება ამაშია. კარგით, ქალბატონო, მეტი სხვა არაფერი არ შემიძლია პროცესებს ვადევნებთ თვალს, წარმოადგინეთ სახელმძღვანელო. ეხლა მე მინდა რომ მართლაც ყველამ დაინტერესებულმა წაიკითხოს და იქ არ არის გვარები, მითითებული ავტორების აზრი გამოთქვას, იმიტომ რომ აი ამ თავის აზრს სამინისტრო აქცევს ყურადღებას. ნუ რასაკვირველია ეს აზრი კომპეტენტური უნდა იყოს და უნდა შეძლოს შეფასება სახელმძღვანელოს. კარგით, ქალბატონო რუსუდან, ერთი კითხვა დროში ძალიან შემწირდებული ვარ. ეროვნული გამოცდების ფორმა, რომელიც ახლა გვაქვს, აუცილებლად საჭიროებს რეფორმას, არა მხოლოდ სტრუქტურის კუთხით, არამედ შინაარსობრივად. განაცხადა განათლების და მეცნიერების მინისტრმა ბატონმა მიხეილ ჩხენკელმა პარლამენტში დამტკიცების დროს. ეს ახალი ინიციატივა გულისხმობს მთელ რიგ ცვლილებებს განათლების სფეროში, რომელიც ჩაბარების სტილს და პროცესს ცვლის. ესე იგი, შემოდის ატესტატის ქულა, მასწავლებელს დახასიათება რეკომენდაცია და სკოლის, ასე ვთქვათ, სკოლის გარეთ დამატებითი აქტივობები. გამოცდები უნივერსიტეტების მიმართულებით არ გადავა და რა სიტყვით თქვენ ერთი სიტყვით რომ მითხრათ უკვე დრო ამოიწურა მე თქვენ გეტყვით ამას საქართველოს დღეს ამისთვის მზად არ არის იმიტომ რომ ჩვენ განსაკუთრებული ქვეყანა ვართ ჩვენ არ აყვავს მასწავლებელი რომელიც უზრუნველყოფილია ხელფასით ამიტომ აქ შეიძლება მე არ ვაყენებ შეურაცხყოფას მასწავლებლებს მაგრამ ეს გახდეს ქალბატონო რუსუდან შობლების დიდი შეტევის მაგ ლოგიკას თუ გავყვებით ქალბატონო რუსუდან მაგ ლოგიკას თუ გავყვებით მაშინ ჩვენ ქვეყანაში ამ კუთხით რეფორმირება სამყოფი ხელფასი არასოდეს არ ექნება ეხლა ამ ფონზე მშვენიერი ხელფასია მასწავლებელს ქალბატონო რუსუდან სასწორის ერთ-ერთზე დავდოთ მოსწავლე დაიწყებს ყველა საგნის სწავლას ამის წინააღმდეგი ხართ მე არა ვარ ამის წინააღმდეგი მაგრამ უკეთ აიჩენს პროფესიას სკოლაში რომ გადმოიტანონ ეს ერთიანი ეროვნული გამოცდები მე მაქვს მაგალითად ასეთი მოსაზრება იქ ცალკე გაუქმდეს და სკოლაში იქნას გადმოტანილი მასწავლებელთა რეკომენდაციების გამო
უკვე ბავშვები ქცევებზეც იფიქრებენ, კლასგარეშე სწავლას და განვითარებას მეტ დროს დაუთმობენ და არა ქუჩას და კომპიუტერს, სპორტით დაკავდება სხვა შემოქმედებითი წრეებით და უფრო სრულყოფილი ჰარმონიულად განვითარებული ახალგაზრდა გვეყოლება. აი სასტორის მეორე მხარეს ეს დაიდება და სასტორის ერთ მხარეს დაიდება ეს მოძველებული, დრომოჭმული, უკვე თავისთავად კორუმპირებული ერთიანი ეროვნული გამოცდები. მე არ გეთანხმებით, ნამდვილად ვერ დაგეთანხმებით მაგაში, ქალბატონო. აბა რა გინდათ თქვენ უძრაობა გინდათ ქალბატონო? მე რა მინდა, იცით, მე მინდა სკოლა, სადაც იქნება ლაბორატორიები მოწყობილი. ფიზიკის კაბინეტი, ბიოლოგიის, ქიმიის, მე მინდა სკოლა, სადაც როდესაც ერთი წამით რა ბოლო სიტყვას გეტყვით. ეგენი რად გინდათ, როცა არ ისწავლის იმ თქვენ ფიზიკას, ქიმიას, ბიოლოგიას, აღარ სწავლობს, აღარც გეოგრაფიას, გააუქმეს ამათმა საგნები, დარჩა ერთი ინგლისური, ქართული, რაც ბარდება და ზოგი მათემატიკა და ზოგი ისტორია. ნახვამდის გემშვიდობებით და ძალიან გთხოვთ, ბევრი იფიქრეთ მაგ საკითხებზე, რა დევს სასწორის ორივე მხარეს. კარგით, გავაგრძელოთ ჩვენ, თუ შეიძლება შემდეგი სტუმარი შემომიყვანეთ და მე ისევ ამ წვავე საკითხზე გავაგრძელებ. ამერიკის შეერთებულ შტატებში სასკოლო მოდელი განსხვავდება ჩვენი სასკოლო მოდელისგან. მე მინდა ყურადღება მივაქციოთ ჩვენი მინისტრის, როდესაც ამბობს, რომ ჩვენ გვინდაო ისეთი სისტემა დავნერგოთო, რაც არისო ამერიკის შეერთებულ შტატებში. მაგრამ ამერიკის შეერთებულ შტატების მსგავსი გამოცდები რომ მოაწყო შენ და ანუ შემოიტანო ატესტატის საშუალო ქულა მასწავლებელთა დახასიათება რეკომენდაცია მოსწავლეებზე გაცემული და სკოლის გარე დამატებითი აქტივობები ესენი საქმეს მარტო ვერ უშველის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სხვაგვარი სასკოლო მოდელი, ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს სხვაგვარი სასკოლო მოდელი. მაშინ მთლიანად ჩვენი სასკოლო მოდელის შეცვლა უნდა მოხდეს. და ეს ჯერჯერობით არ ხდება და არც არის საუბარი. ესე იგი, იმის ნუ ეშინიათ, რომ ვინც არიან ამ იდეის მოწინააღმდეგები, ეს უცბად არ განხორციელდება. ამას ჭირდება დრო, უნდა მიეცეს ამისათვის. მოსწავლეებსაც, მშობლებსაც, საზოგადოებას, სახელმწიფოს მოსამზადებლად მასწავლებელს. მასწავლებელთა კორუფცია სახელდება, ხო? კორუფცია ადვილად გამოვლინდება ამ პერიოდში, იმიტომ რომ საზოგადოება შეცვლილია და ასევე კორუფცია ადვილად დაძლებადია სახელმწიფო კონტროლის საფუძველზე. ბატონო დიმიტრი. გისმენთ. გამარჯობათ, როგორ ბრძანდებით? გამარჯობათ, მოგესალმებით ქუთაისიდან. კარგით, რა ამბავია ქუთაისში? როგორც თელ საქართველოში, როგორც მოგეხსენებათ. არ არის ცნობილი კორონავირუსით რამდენი ბავშვი დაინფიცირდა, რამდენი მასწავლებელი, რამდენი ადმინისტრაციის თანამშრომელი. კარგით. ეხლა გადავიდეთ საქმეზე, დაგვაგვიანდა ჩვენ და მოდით ვისაუბროთ მთავარი საკითხი ჩხენკელმა რაც თქვა. არა ეს გამოცდები ორი მთავარი საკითხი უთქვამს, მაგრამ ერთი გაპიარდა გამოცდებთან დაკავშირებით, გამოცდების წესთან დაკავშირებით და მეორე რაც თქვა, ეს ჩაიმარხა, დაიმალა და ახლა ჩვენ უნდა ეს დავიწყოთ ამ აზრის გაპიარება. ჩხენკელმა ბრძანა პარლამენტში დამტკიცებისას, რომ ქართველი ავტორების წიგნებიო, ანუ აღარ დაიბეჭდება და უცხოური წიგნებს თარგმნითო. უცხოელი ავტორების. როგორ უყურებთ თქვენ ამ პროცესს? ამ თვეში მოგახსენებთ ქალბატონ მანანა. ესე იგი რა ხდება? მოდი აქედან დავიწყოთ, რომ მე რამდენიმე ხანია ვაკრიტიკებ წიგნებს. დიახ. აბსოლუტურად სამართლიანად, აბსოლუტურად უარგისია, აბსოლუტურად დაულაგებელია და აბსოლუტურად უშინაარსოა. არა მხოლოდ პროგრამები, არამედ თავად წიგნები. წყობის მიხედვით. მე არაერთი Facebook ჩართვა მქონდა თქვენთანაც ვიყავი და მოგახსენეთ, რომ ეს არის აბსურდი, სისულელე,
თავიდან ბოლომდე გაუმართავი სახელმძღვანელოები. მე ძალიან მარტივ რაღაცას ვიტყო. არა, ბატონო დიმიტრი, ერთი წამით. თქვენ მაგას რასაც ამბობთ, შემდეგ კითხვები მაქვს და იქ კონკრეტულად კითხვაზე მიპასუხეთ. როგორ უყურებთ იმ პროცესს, რომ ქართველების წიგნები არ დაიწერება და უცხოურიდან ძალიან ცუდად. მითომე ჩვენ გქონდა თავი გინდა ფიზიკაში, გინდა მათემატიკაში, გინდა ქიმიაში. დაწერილი ხო ძალიან ნორმალური წიგნები, ბიოლოგიაში მოგეხსენებთ, მაგრამ დაბლოკენ. თქვენ კარგად იცით, რომ გახოკიძე დაბლოკენ, გახოკიძე. ახლა მეცნიერ, რომელმაც ძალიან მარტივ ენაზე დაწერა წიგნი, ქიმიაში. მე პირადად აბსოლუტურად მზად ვიყავი და ვარ მზად და ნებისმიერი ჩემი მოსწავლე თუ მსხობელი დამეთანხმება, რომ შემიძლია გავაკეთო ძალიან ფუნდამენტალური საქმე ამ მიმართულებით, მაგრამ მე მთლიანად გამომფიშენ ამ საქმედან და გაიხადენ, ავანტურისტებს ენდენ, ავანტურისტებს, რომლებსაც დააქციან. ჩვენ აი კიდევ ერთხელ დავუდგეთ, მე აქ არ არის, მე იცით რომ ჰონორარსაც არ ვითხოვ წიგნის სახელმძღვანელოებს. ბატონო დიმიტრი, ერთი კითხვა მაქვს თქვენთან, ბატონო დიმიტრი, თქვენ წელს მიიღეთ სახელმძღვანელოების არა, ეს არის ფარსი, ეს არის მოჩვენებითობა და ეს ახლა ცალკე სალაპარაკოა. კარგით, რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ, რატომ არ უშვებენ თქვენ წიგნებს? ჩემში არ არის საუბარი აქ. ეგან მე ქალბატონმა ქიმიკოსმა მომწერა მეტრეველმა თუ არ ვწები და ითხრა როგორ ძალით გააფუჭენ და ესე იგი აქ არის ვიღაცა ურევს ხელს და უშინაარსოთ უაზროდ აკეთებენ ამ წიგნებს. რატომ მიზეზი რა არის? მიზეზი ჩვენი შვილების დაშტერება. მეტი არაფერი? მეტი არ ვიცი. აბა კორუფციის ნიშნები რო იყოს კარგს გაიყვანებდნენ და ან თუნდაც მაგერი დაწერდნენ კარგს. მაფიოზურ კლანური ინტერესები არ არის? მე რასაც უყურებ, მაფიოზები თუნდაც რაც კიდე ისავათქვით, აქ არის ერთმნიშვნელოვნად ბავშვები არიან საშინელ დღეში. მესამე, მეოთხე კლასის დონეზე არიან დასული, მერვე მეცხრე კლასელები. მე მარტივს ვიტყობ, გავიდეთ მინისტროვნები, გავიდეთ ერთად. შევამოწმოთ სკოლებში, რა მდგომარეობაა? თუ ახლა მეცხრე მეათე კლასში იქეთ, მოსწავლეს ვერ ნახავ სკოლაში. ხო და აი ასეთი მდგომარეობაა. არაფერი არ იციან, ექსპერტები არიან თუ რაღაცა, გატაფულიანია 50 სიტყვაში და ატრიალებენ ამას. სადაა შედეგი მითხარი? თორემ დამიჯინეთ მაგენ მე და შევეჯიბროთ ერთმანეთს ტერმინებში კი არა, პრაქტიკულად როგორ შეიძლება ეს კონსტრუქტივიზმი განხორციელდეს გაკვეთილზე და აქტიური სწავლება თუ შემოქმედებით სწავლება თუ სწავლება თამაში. სწავლება თამაში დამგერმა გაიგენ რომ ლანჩხუთელი რო ახტა გაკვეთილზე იგი გონია სწავლება თამაში. და ჩვენ ამას პედაგოგები, მე 2 წლის პედაგოგი არა ვარ, მივმართავდი მე ამას თამაში სწავლება რაც იყო თავის დროს. ახლა თუ არ ამოიღო სახელმწიფომ მედით ნაბიჯი ბავშვები ძალიან ჩაძირული არიან. მასშტაბები არ შეიძლება დავიდეს სწავლება. ბატონო დიმიტრი, კარგი სახელმძღვანელო არ იქნას პროგრამა. ბატონო დიმიტრი, ერთი წუთით, ესე იგი, რა სიტყვით თქვენ მათემატიკის სტანდარტების, პროგრამების, სახელმძღვანელოები, აი ერთად როგორ და მეთოდოლოგია, მათემატიკის სწავლების მეთოდიკა შეესაბამება თუ არა მათემატიკის სტანდარტები, პროგრამები, წყობა მაინტერესებს მე და აქედან გამომდინარე სახელმძღვანელოების. ქალბატონო ნანა, წყობა საერთოდ უარგისია. რაღაც კიდევ ერთხელ გავიგებთ კონსტრუქტივიზმი დაიგენ სუდად დასვენ საკითხები. ანუ სტანდარტის წყობა ეწინააღმდეგება აქედან გამომდინარე სახელმძღვანელოს წყობას. პროგრამაში სხვანაირად აქვს სტანდარტი. თუ დაჭირდათ სტანდარტს მოგიყენებენ, თუ დაჭირდათ პროგრამას მოგიყენებენ. არა, ერთი წამით რა, მინდა რომ ზუსტი პასუხი მივიღო. იმიტომ რომ ქიმიაში არის საშინელი აცდენა. არ ვარგა, უნდა იყოს შემცირებული მეცხრე კლასთან. ბატონო დიმიტრი, ერთი წამით რა, ჩვენ გვისმენენ და გვიყურებენ და ხალხმა მშობლებმა უნდა გაიგონ. ანუ ამ კითხვაზე მჭირდება ზუსტი პასუხი. მათემატიკის სწავლების მეთოდიკა, რომელიც შექმნა კაცობრიობამ
1000 წლეულების რაც მგონი პირველყოფილი თემური წყობიდან დღემდე რაც არის დაგროვილი მათემატიკის სწავლების მეთოდიკას ეწინააღმდეგება თუ არა ქართული სტანდარტი მათემატიკის აქედან აბსოლუტურად შეუსაბამო არის პროგრამა და სახელმძღვანელო ბატონო არ არსებობს ქალბატონო ვანანალა არავითარი მეთოდიკა არ არსებობს არის ერთი დღით სწავლება მეთოდიკა როცა არსებობს ის ხანგრძლივად ბატონო დიმიტრი მეთოდიკა მაგათგან დამოუკიდებლად არსებობს მაგრამ ეწინააღმდეგება მათემატიკის სწავლების მაგას გულისხმობ მე მეთოდიკას ვინ ამომიღებს თავიდან რა თქმა უნდა ანუ ეწინააღმდეგება რა თქმა უნდა ეწინააღმდეგება თავიდან ბოლომდე ეწინააღმდეგება ზუსტად ასია ზედაპირულად ისეთ საკითხები ზედაპირულად ადამიანი გაწაფვა შეიძლება თორე შინაარსი თვარისწავლა ცნების თან ესენი გეუბნებიან ცნების შინაარსი არის კი რა არის ცნების შინაარსი ეგეც ცალკე საკითხია როგორ შეიძლება ერთ პარაგრაფში მოაწავსო 5-6 პარაგრაფის საკითხი და ცნების შინაარსზე გამყავსო ანუ დრო არ არის საკმარისი დრო საკმარისია მაგრამ გადანაწილება არასწორი სისულელეზე იკარგება მაგრამ პროგრამა მაინც უნდა შემცირდეს 15-20%-ით მე-9 კლასში თქვენ კარგად იცით რომ გარკვეული მონაწილეობა მე მივიღე შემცირდეს პროგრამა ბატონო ყველა კლასში უნდა შემცირდეს მათემატიკა არა მე ვამბობ სტანდარტი მე-9 კლასამდე უნდა შემცირდეს პროგრამა უნდა შემცირდეს პროგრამა 15%-ით დაახლოებით 15% მათემატიკა მე მანამდე ამოვყარე ბარეულის საკითხები ჩემი ომის და ბოდიშ და როგორ უნდა იყოს მოწყობილი სახელმძღვანელოების შერჩევის წესი ანუ გრიფირების მინიჭების წესი ჩვენს ქვეყანაში მაგას ვერავინ არ გადააკეთებს რაც მაგას აქვს ამიტომ გამოსავალი მე ველაპარაკე იქნება ალტერნატიული სახელმძღვანელოებია ბატონო დიმიტრი შეუცვლელი არაფერი არ არის ყველაფერი იცვლება მე ვლაპარაკობ ერთი წამით რა მე როცა ვსაუბრობ დამიგდეთ თუ შეიძლება ყური კითხვას გისვამთ ამ წესს რაც არის თავი დაანებეთ როგორი წესი გინდა თქვენ რომ იყოს როგორი წესი და მაგით ცოტა ახლა ბატონმა ომარი გახსოვს ცოტა რადგინო მათემატიკის მაგალითად მათემატიკის ინსტიტუტიო მათემატიკის გამოქვეყნებითიო მეცნიერებით ჩაერთონო პედაგოგთა საზოგადოება ჩაერთონო და ასე შემდეგ ოდა ამდენმა აიტაცენ ახლა და მშობლებით ჩავსვათო მშობლებმა რა იცით მათემატიკა და ის სწავლების მეთოდები ასე იგი მშობლებიც უნდა რომ მე იყვნენ რომ აიო მშობლებიც ჩაერთო და წიგნი მეტი არ ბატონო დიმიტრი ეს ყოვლად შეუძლებელია 4 მარტს გამოქვეყნდა და 18 მარტამდეა ეს წაკითხვა ეხლა წარმოიდგინეთ თითო მშობელს არამედ 2-3 შვილი და წარმოიდგინეთ ეხლა თუ გინდა ერთი იყოს 4 თითო საგანში 5-6-4 სახელმძღვანელოა წასაკითხი და მეტი საქმე არაფერი არ აქვს იმ მშობელს დღედაღამ რო დაჯდეს და ის სახელმძღვანელოები იკითხოს მაინც ვერ წაიკითხავს ეს არის არაგონივრული დრო და ეს არის საკითხისათვის სათქმელად რო კონდეს ამ მაფიოზურ კლანური ინტერესების ჩამტარებელ ასე ვთქვათ აი ამ სამინისტრო ატარებს ამას ეს ხელისუფლება და მაფიოზურ კლანური ინტერესებით იმართება ეს გრიფირების საკითხები და სათქმელად რო კონდეს ჩავთეთ ჩვენ ხალხიო აი ეს არის იცით როგორი მე Facebook-ზე გადაცემაში მავნებლური თამაშია მავნებლური და არა დემოკრატიული დიახ მასია კარგი ეხლა როგორ აფასებთ თქვენ ჩხენკელის წინადადებას აი ამ გამოცდებთან დაკავშირებით ქალბატონო ვანანა ძალიან თუ სკოლა გამართული იქნება შესანიშნავია მაგის ბატონი შაშიაშვილი ახლა ზოგ გულზესობა თავის გულზე მასე იყო ჩვენთან ჩარიცხვები საატესტატო ნიშნით უნდა მოხდეს ჩარიცხვა და მაგრამ სანამ სახელმძღვანელო არ შეიცვლება მანამდე თვითონ გამოცდა საატესტატო გამოცდა იქნება ყალბი თქვენ ხომ იცით რომ შემოღებული გამოცდა რომელიც იყო ჩხენკელის მიერ აღმოჩნდა ყალბი ვიდრე მოსწავლე თუ არ მოხდა საგნობრივი დიფერენცირება ვერ ისწავლის ამავე ფიზიკას იქნებას რანაირი უნდა დაიწეროს და ესენი იწყებენ უკნიდან უკუსვით
ასე არ შეიძლება ეს სკოლაში გამოწოდდეს სახელმძღვანელოების პროგრამები და შემდეგ შეიძლება სკოლას ნდობა უნდა გამოუცხადოს ამ წუთში მაგ გამოიწვევს კორუფციას გამოიწვევს სიყალბეს მე არ ვამბობ კორუფცია მანდამაი სკოლის მისემოწმებას სიყალბეს და დაბიტურდება თავშიო და ეს უნდა მაგა აი ეს უნდა ახწუთში მაგი არ შეიძლება იმიტომ არ არსებობს საფუძველი ხომ გახსოვთ ჩაატარეს სატესტო გამოცდები იყო თავიდან ბოლომდე წალბი არ ვეთანხმები მე არც ერთ ადამიანს როცა ამბობს რომ ეს ამის გაკეთება ახლა არ შეიძლება თქვენ რასაც ამბობთ და ჩემი წინასწარმოები რასაც ამბობს ეს შეიძლება გაკეთდეს კომპლექსურად ეს კი არ უნდა თქვათ რომ ამის გაკეთება ამ ეტაპზე არ შეიძლება თქვენ მინისტრს უნდა შეცვალოთ ქალბატონ რუსუდანს მოუწოდებთ თქვენც მოგიწოდებთ იგივეს გონიერი ადამიანები ბრძანდებით ხელისუფლებას უნდა უთხრათ კონკრეტულად მიხეილ ჩხენკელს უნდა დაწეროთ ზეპირათაც უნდა გამოთქვათ აზრი რომ ბატონო მინისტრო და ბატონო მთავრობა ბატონებო და ქალბატონებო მარტო გამოცდები კი არ უნდა შეცვალოთ არამედ სწავლების პროცესი უნდა შეიცვალოს სკოლაში სკოლის მოდელიც უნდა შეიცვალოს და პარალელურად შიგ უნდა მოექცეს ეს გამოცდების ცვლილებები აი ეს უნდა მოხდეს ერთდროულად თორე მაგას 10 წლები ჭირდება რომ კარგი სახელმძღვანელოები დაიდოს და ეს კარგი სახელმძღვანელოები ან დაიდება და ან არ დაიდება და არც ისა ერთდროულად უნდა მოხდეს ეს ცვლილებები და ბოლო კითხვა აი სწორედ ეს სწავლების პროცესი ამ ახალ მიდგომებს განსაკუთრებით მასწავლებლების მიმართ მინისტრი რო ამბობს რომ აი შემოქმედებითი უნდა იყოს მასწავლებელი და რასაც ქალბატონი რუსუდანი ამბობდა რომ სახელმძღვანელოები არც არის ეს დამატებითი რესურსია და ასე და ისე ეთახმებით თქვენ ამ აზრს არ ვეთახმები არა მასწავლებელი ვერასდროს ვერ იქნება შემოქმედებითი მასწავლებელი როგორც ყველა სპორტსმენი არ იქნება ოლიმპიური ჩემპიონი ისე არ იქნება მასწავლებლების შემოქმედი არ იქნება და კარგი მასწავლებელი ჩვენ კარგავ არც არის სავალდებულო მასწავლებელი შემოქმედებით იყო სასურველი არ არის მაგრამ არც არის სავალდებულო მაგენის გამოცდაა ჩვენ მაგ უნდა გაყარო ყველა შემოქმედები მასწავლებელი არის კარგი თუ კარგი პროგრამა არსებობს კარგი სახელმძღვანელო არსებობს და კარგი მეთოდური ლიტერატურა არც ერთი არ არის და მასწავლებელი საიდან იქნება შემოქმედებითი და ბატონო დიმიტრი მე ეხა თქვენ რაც თქვით მაგაზრიდან გამომდინარე მინდა დაგისვათ ასეთი კითხვა მეთოდური სახელმძღვანელოები მე ავსაუბრობ მარტო მათემატიკაზე თქვენ მაგალითად აკეთებთ მათემატიკაში მაგრამ რაღაც სხვა ავტორების მეთოდური სახელმძღვანელოები მასწავლებლებისთვის მე არ მინახავს და სხვა საგნებში საერთოდ არ არის. აი რა სიტყვით ამის შესახებ უნდა განვითარდეს თუ არა საქართველოში? როგორ უნდა განვითარდეს? კალბატონმანა უნდა განვითარდეს, რა თქმა უნდა. მეთოდური ლიტერატურა საერთოდ იგი ვიდეო გაკვეთილებით ერთი რმერო შევსულიყავი ახლა მაბატიეთ ასე ვიტყვი ამ პროგრამულ ბაზარზე რასაც სახელმძღვანელო იმ წუთში ამოძრავდებოდა ქიმიას, ფიზიკას, მაგრამ ლოკავს ერთი ადამიანი, რომელიც მავნებელი, უნდა გაიგოს საქართველოს, მავნებელი გათახსირებული. ესე მეტი გაფენია. ბატონო დიმიტრი, გემშვიდობებით ჩვენი დრო ამოიწურა თქვენიც და პირადად ჩემიც ნახევარი წუთი დარჩა. გემშვიდობებით, დიდი მადლობა ჩართვისთვის და ბოლოს რომ შევაჯამოთ, სტატისტიკა არ უნდა დაიმალოს დიდ ქალაქებში, თბილისში, ქუთაისში, რუსთავში გახსენით სტატისტიკა და უნივერსიტეტებში ლექციებზე ისედაც არ დადიან სტუდენტები და პრაქტიკულები, ლაბორატორიული სამუშაოები და კლინიკური მეცადინეობები ეს იქნება მძლავრი საფუძველი ინფექციის გავრცელების და აქ მეცადინეობ ლაბორატორიულს და პრაქტიკულებს განსაკუთრებით ლაბორატორიულ სამუშაოებს და კლინიკურ მეცადინეობებს ვერცერთი სტუდენტი ვერ აცდენს ხალხო და არ ვიცი მე 10,000-ობით სტუდენტიც მოუწევს გამოცხადდება და იფიქრეთ რის ჯგუფში მყოფ პროფესორ მასწავლებლებზე მაშინ გააკეთეთ ისეთივე პაკეტი უნივერსიტეტებმა როგორიც გააკეთა მთავრობამ სამინისტრომ მიაქციოს ყურადღება უთხრას რექტორებს რომ რის ჯგუფში მყოფი პროფესორ მასწავლებლებიც დატოვონ სახლებში
შემდეგ უცხოური სახელმძღვანელოების თარგმნა და ქართველი ავტორების შეზღუდვა არ შეიძლება, ეს არის სახელმწიფოებრიობაზე დარტყმა, ეს არის არ ვიცი მე წერტილის დასმა, ეს არის დამოუკიდებლობის და თავისუფლების და დემოკრატიული სახელმწიფოს, არ ვიცი, ყველა მონაცემებს ერთდროულად დარღვევა, რატომ ქართველებს არ შეუძლიათ მოძებნეთ თქვენ ისეთი ავტორები, რომლებსაც კარგად შეუძლიათ წერა? რა თქმა უნდა არა, თქვენი მაფიოზურ კლანური ინტერესებით აწერინებთ და ვისა მათ შორის არიან ძალიან კარგად შეუძლიათ წერა ავტორებს და რატომღაც იმ ავტორებს ბლოკავთ. მაგალითად, როგორ დაბლოკეთ გეოგრაფიის სახელმძღვანელო ბატონი ელიზბარაშვილის სახელმძღვანელო გასულ წელს ჩაგაბარათ მერვე კლასის და ეხლა მითხრა პირად საუბარში, რომ სტანდარტი იმდენად არ მომწონსო, რომ მგონი მერვე კლასის თუ მეცხრე კლასის არ დავწერ იმ სახელმძღვანელოსო. ესე იგი სტუდენტებზე ზაფხულში მოუწევთ მობილობის წესი იცვლება და არ მიეცით თქვენ დროს სტუდენტებს, რომ საგანი მოამზადოს და მისაღებ გამოცდებზე უნდა გავიდეს და განსხვავებული საგანი უნდა მოაზროს. კატეგორიულად ვაპროტესტებ ამას, როგორ შეიძლება ეს გააკეთოს სამინისტრომ, ეხლა უცხადებთ და ერთ-ორ თვეს აძლევთ საგნის მოსამზადებლად. ეროვნული გამოცდების ცვლილებების საკითხის განხილვა უნდა მოხდეს პროფესიულ წრეებში, თითოეულ სკოლაში, თითოეულ პროფში, თითოეულ უნივერსიტეტში და საზოგადოების სხვადასხვა ფენებში და აქ უნდა იყოს არა ცხელგულზე მომწონს, არ მომწონს, ესე არა, ვეთანხმები ჩხენკელის წინადადებას, არ ვეთანხმები და ეს ყმადაღებული კორუფცია, არამედ უნდა იყოს მეცნიერულად დასაბუთებული დასკვნები და აი ასე უნდა იქნას დასაბუთებული პასუხები და ის სამომავლო გზა არჩეული. დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასრულდა, გადაცემის თემა იყო სასკოლო სახელმძღვანელოების კონკურსი და გამოცდების ახალი წესისზე მსჯელობა, ასევე გაკეთდა COVID პანდემიაზე სკოლებისა და უნივერსიტეტების გახსნასთან, პროფების გახსნასთან დაკავშირებით განცხადება. გადაცემის სტუმრები ბრძანდებოდნენ ბატონი დიმიტრი გოშხეთელიანი, მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორი, ქალბატონი რუსუდან ქანთარია, ფიზიკის სასკოლო სახელმძღვანელოების ავტორი და მედია კავშირი ობიექტივის ეთერში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანენა ნიკოლაიშვილი ვიყავი თქვენთან 50 წუთის მანძილზე. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.